საღამომშვიდობისა, თქვენ უყურებთ ფოკუსს. დღის მთავარ თემებს ტაბულას გუნდთან ერთად ირაკლი კიკნაველიძე და ნინო მაჭარაშვილი გაგაცნობთ. უახლესი ინფორმაცია: აფხაზეთის შემდეგ სამხრეთ ოსეთიც მოაწერს ხელს ხელშეკრულებას რუსეთთან თანამშრომლობისა და ინტეგრაციის შესახებ. დოკუმენტი იმის ანალოგიური იქნება, რომლის გაფორმებასაც მოსკოვი სოხუმთან გეგმავს. ამის შესახებ სააგენტო ოსრადიოს ცნობით ცხინვალის ეგრეთ წოდებული პარლამენტის სპიკერმა ანატოლი ბიბილოვმა განაცხადა. ბიბილოვი ამბობს, რომ ხელშეკრულება, რომელიც მზადდება, უფრო ფართო იქნება, ვიდრე მისი აფხაზური ვერსია. ისევე თქმით, ხელშეკრულების ის ვარიანტი, რომელიც აფხაზეთსა და რუსეთს შორის ხელმოსაწერად მზადდება, სამხრეთ ოსეთის ხალხის ყველა მისწრაფებას, რუსეთის ფედერაციის შესვლის სურვილს არასახავს. ბიბილოვის განცხადებით, დოკუმენტი ამჟამად შემუშავების სტადიაშია და მას ხელი წლის ბოლომდე უნდა მოეწეროს. შეგახსენებთ, ხელშეკრულების პროექტში, რომელიც მოსკოვმა სოხუმ შესთავაზა, საერთოდ სამხედრო დაჯგუფების შექმნა, სახელმწიფო საზღვრის გაუქმება, სამართალდამცავი ორგანოების ერთობლივი ხელმძღვანელობა და სასაზღვრო საბაჟო კონტროლის რუსეთის მიერ განხორციელება არის გათვალისწინებული. მანამდე კი პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციაში უშიშროების საბჭოს ხდომა მიმდინარეობს, რომელზეც რუსეთსა და ოკუპირებულ აფხაზეთს შორის გასაფორმებელ მოკავშირეობის ხელშეკრულებასა და მის თანდასაფრთხეებზე მსჯელობენ. ხდომას პრემიერ-მინისტრიც ესწრება, ხდომაზე არიან მისი კაბინეტის სხვა წევრები და სპეციალურად მიწვეული სამი კომიტეტის თავმჯდომარეც. საზღვარგარეთ ვიზიტების გამო დღეს პრეზიდენტის სასახლეში ვერ მივიდნენ თავდაცვის, ფინანსთა და შინაგან საქმეთა მინისტრები. მთავარი მომხსენებლები დღეს მაია ფანჯიკიძე და ატა ზაქარიაშვილი არიან. პრემიერის პრესამსახურმა ხდომასთან დაკავშირებით განცხადებაც გაავრცელა. იქ ნათქვამია, რომ საქართველოს მთავრობა შეშფოთებულია აფხაზეთსა და რუსეთს შორის ხსენებული ხელშეკრულების მოსალოდნელი გაფორმებით. აქვე კითხულობთ, რომ პრემიერი მზადაა მონაწილეობა მიიღოს ნებისმიერი ფორმატის შეხვედრაში, რომელიც ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი საკითხის განხილვას დაეთმობა. აქამდე პრეზიდენტის ხელმძღვანელობით უშიშროების საბჭოს ხდომა მხოლოდ ერთხელ გაიმართა და მაშინ ის ნატოს უელსის სამიტს მიეძღვნა. პრემიერი ღარიბაშვილი მაშინ ხდომას არ დასწრებია. დღევანდელი უშიშროების საბჭოს ხდომის გამო პრეზიდენტის ბრიუსელში ვიზიტი ჩაიშალა. მარგოლაშვილის ნაცვლად იქ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე გაემგზავრა. ჯერ კიდევ გუშინ უცნობი იყო, ვინ დაესწრებოდა მთავრობიდან სხდომას. პრეზიდენტს უმრავლესობაში საყვედურობდნენ, რომ სხდომა მოუხერხებელ დროს დანიშნა და თარიღის გადატანასაც თხოვდნენ. უმრავლესობის მხრიდან კითხვები იმაზეც დაისვა, უნდა განიხილავდეს თუ არა საერთოდ მსგავს საკითხებს პრეზიდენტთან არსებული უშიშროების საბჭო. ახლა კი დღის სხვა თემები. მთავარმა პროკურატურამ თავდაცვის სამინისტროს 5 მაღალჩინოსანი დააკავა. გამოძიება მათ 4 მილიონ ლარზე მეტის გაფლანგვას ედავება. პროკურატურის ინფორმაციით, ბრალდებულებს განზრახული ჰქონდათ საბიუჯეტო თანხების გაფლანგვა კომპანია სილქნეთის სასარგებლოდ და ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ გამოცხადებულ საიდუმლო შესყიდვაში ამ უკანასკნელს გაემარჯვა. მომხდარს ოფიციალური განცხადებით გამოეხმაურა თავდაცვის სამინისტრო. უწყებაში ამბობენ, რომ ხსენებულ შესყიდვას საიდუმლო გრიფი ადევს. სამინისტრო ინიციატივით გამოდის, რომ მაღალი ინტერესიდან გამომდინარე შესყიდვას გრიფი მოეხსნას. თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია ქვეყანაში არ იმყოფება. საქართველოს მთავარმა პროკურატურამ თავდაცვის სამინისტროს 5 მაღალჩინოსანი დააკავა. გამოძიება გიზო ღლონცნოგზარ კაიშურს, გიორგი ლობჟაინძეს, არჩილ ალავიძეს და დავით ციფურიას ბიუჯეტის კუთვნილი 4,102,872 ლარის გაფლანგვას ედავება. პროკურატურის ინფორმაციით, 2013 წელს თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნებისათვის ცნობილი გახდა, რომ კომპანია სილქნეთი კერძო სამეწარმეო მიზნებისათვის ოპტიკურ ბოჭკოვანი მაგისტრალის გაყვანას გეგმავდა. ბრალდებულებმა ბაზრის კვლევისა და შესაძენი ქონებისა და მომსახურების მიღებისათვის ყველაზე დაბალი ფასის განსაზღვრისთვის ოპტიკურ ბოჭკოვანი მაგისტრალის გაყვანისა და ქსელური აპარატურის შეძენის შესახებ საიდუმლო შესყიდვა გამოაცხადეს. მათ ტენდერში მონაწილეობის მიღებისათვის მოწვევა სილქნეთთან ერთად კიდევ 9 კომპანიას გაუგზავნეს. თუმცა პროკურატურის ინფორმაციით, საიდუმლო სახელმწიფო შესყიდვის მიმდინარეობისას თავდაცვის სამინისტროს მაღალი თანამდებობის პირებმა სილქნეთი პრივილეგირებულ მდგომარეობაში ჩააყენეს, რაც სხვა კომპანიებისათვის ქონებასა და მომსახურებაზე არასწორი ინფორმაციის მიწოდებაში გამოიხატა, რის გამოც საბოლოოდ საიდუმლო შესყიდვაში სწორედ სილქნეთმა გაიმარჯვა. წინადადებების განხილვისას და შემდგომ ხელშეკრულების გაფორმებამდე პერიოდში გიზო ღლონტმა, ნუგზარ კაიშაურმა და თავდაცვის სამინისტროს სხვა ხელმძღვანელმა პირებმა სხვა კომპანიების წარმომადგენლებს განზრახ არ მისცეს ინფორმაცია, გაიგო თუ რა გარემოებებზე დაყნობით დააფიქსირა სილქნეტმა დაბალი ფასი. ასევე სხვა სახელმწიფო სამსახურებში შეგნებულად არ გაარკვიეს ანალოგიური ქონების შეძენის პირობები და ღირებულება, რადგან აღნიშნული მომსახურების და საქონლის შეძენა ბაზარზე შესაძლებელი იქნებოდა გაცილებით შეღავათიან ფასად,
შესყიდვაში მონაწილე სხვა კომპანიებისაგან. 2013 წლის 26 დეკემბერს თავდაცვის სამინისტრომ სილქნეთთან გააფორმა ხელშეკრულება სახელმწიფო შესყიდვის შესახებ. ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელის შესყიდვის ქსელური აპარატურის შეძენა მონტაჟისა და მომსახურების პირობით. Ამ ხელშეკრულებით თავდაცვის სამინისტრომ სილქნეთს უნდა გადაუხადოს ჯამში 6.720.000 ლარი, საიდანაც წინასწარ ავანსად გადარიცხული არის უკვე 6.480.000 ლარი. სანაცვლოდ კი თავდაცვის სამინისტრომ სილქნეთისაგან 2015 წლის 16 იანვარს უნდა მიიღოს ქონება და მომსახურება, რომლის რეალური საბაზრო ღირებულება ექსპერტიზის დასკვნის შესაბამისად შეადგენს მხოლოდ 2.618.000 ლარს. Საქმე საიდუმლო გრიფიადებს განცხადებაში, რომლითაც თავდაცვის სამინისტრო მაღალჩინოსნების დაკავებას გამოეხმაურა, უწყება გამოდის ინიციატივით აღნიშნულ შესყიდვას საიდუმლო გრიფი მოეხსნას, რათა პროცესი გამჭვირვალედ წარიმართოს. საზოგადოების მაღალი ინტერესის გათვალისწინებით თავდაცვის სამინისტრო გამოდის ინიციატივით მოეხსნას გრიფი აღნიშნულ შესყიდვას, რათა პროცესი გამჭვირვალეს წარიმართოს. თავდაცვის სამინისტრო დაინტერესებულია ჩატარდეს საფუძვლიანი გამოძიება და გამოთქვამს სრულ მზადყოფნას გააგრძელოს ინტენსიური თანამშრომლობა ყველა დაინტერესებულ მხარესთან. საიდუმლო შესყიდვების შემთხვევაშიც კი, როდესაც თავდაცვის სამინისტროს კანონით აქვს უფლება მხოლოდ ერთ კომპანიასთან აწარმოოს მოლაპარაკება, ხორციელდება ფასთა გამოკითხვა. თავდაცვის სამინისტრო აღნიშნავს, რომ ასე მოხდა ოპტიკურ ბოჭკოვანი მაგისტრალის შესყიდვის დროს, როდესაც სახელმწიფო საიდუმლო დაშვების მქონე ყველა კომპანიას დაეგზავნა განაცხადი, რათა საკუთარი შემოთავაზება წარმოედგინათ. Თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნების დაკავება სპეციალური განცხადებით გამოეხმაურა სილქნეთიც. კომპანია აღნიშნავს, რომ სილქნეთის წარმომადგენელთა ქმედებები ტენდერის ყველა ეტაპზე სამართლებრივ და ტენდერის პირობებით განსაზღვრულ ნორმებს შეესაბამებოდა. კომპანიამ მზადყოფნას გამოთქვამს გამოძიების ნებისმიერი ინფორმაცია მიაწოდოს, რაც საქმის ეფექტურად გამოძიებას წაადგება. Თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნები პროკურატურამ დღეს დილით დააკავა. Რამდენიმე საათის შემდეგ კი ისინი ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში, წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს. აქ ადვოკატებმა დაცვის ქვეშ მყოფებთან შეხვედრა მხოლოდ რამდენიმე საათის შემდეგ შეძლეს. Прокуратурაში ვერ მოახერხეთ ადვოკატებმა შესვლა და ნახვა ჩვენი დაცვის ქვეშ მყოფების. 2 საათია ველოდებით წინასწარი დაკავების იზოლატორთან უკვე პატიმრებთან შეხვედრას, ხოლო წინასწარი დაკავების იზოლატორიდან საშარუშები რომ ჩვენ დაცვის ქვეშ მყოფებს შევხვდეთ, გვეუბნებიან რომ ჯერ გატარებული არ აყავთ ესეთი პიროვნებები და მიღებული არ აყავთ. Ну, რაც არის კანონის დარღვევა. Როგორც ჩვენთვის ცნობილია, გამოვიდა სახლიდან, მიდიოდა სამსახურში და მაშინ მოხდა ქუჩაში მისი დაკავება. წარადგინეს მთავარ პროკურატურაში და ამჟამად ახლა მოიყვანეს მოდულის შენობაში წინასწარი დაკავების იზოლატორში. Საქმეზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 192 მუხლისა A და B პუნქტებით მიმდინარეობს, რაც სასჯელის სახით 7-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნებს ბრალი ოფიციალურად 48 საათის ვადაში წარედგინებათ. Ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისთან დღეს კიდევ ერთი აქცია გაიმართა. თავისუფალი თაობის წევრებმა მორიგ ჯერზე გააპროტესტეს ნაციონალური მოძრაობის არსებობა და ისედაც ბრალდებული მიხელ სააგაშვილის გასამართლება მოითხოვეს. თავისუფალი თაობა 15 ნოემბერს ოპოზიციური პარტიის მიერ დაგეგმილი აქციის კონტრაქციის გამართვასაც აპირებს. აქციამ, რომელსაც კვლავ ლადო სადღობელაშვილი ხელმძღვანელობდა, ამჯერად ინციდენტების გარეშე ჩაიარა. სამაგიეროდ შეხლა შემოხლა იყო ნაციონალური მოძრაობის ბათუმის ოფისთან, სადაც დღეს პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლებული ადამიანები შეიკრიბნენ. დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისთან თავისუფალი თაობისა და ახალგაზრდული ცენტრის ერთიანი აქცია გაიმართა. მათ ნაციონალური მოძრაობის მიერ 15 ნოემბერს დაგეგმილი აქცია გააპროტესტეს და ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილისა და ნაციონალური მოძრაობის ლიდერების გასამართლება მოითხოვეს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისთან მობილიზებული იყო საპატრულო პოლიცია. აქციამ ამჯერად ექსცესების გარეშე ჩაიარა. დღეს საქართველოში მინდა მოგახსენოთ, რომ არსებობს მოღალატეთა ძალიან სერიოზული ჯგუფი, რომელმაც 2008 წელს გადასცა რუსეთს სამაჩაბლოს ძალიან დიდი ნაწილი და ეგრეთ წოდებული ზემო აფხაზეთი, ანუ კოდორის ხეობა რუსეთს. აი დიახ, სწორედ აი ამის საფუძველზე ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, კერძოდ სააკაშვილი, ბოკერიები და სხვა რიგი ლიდერები იმსახურებენ პატიმრობას 15-დან 60-მდე. თუ პროკურატურა 15 ნოემბრამდე, აი პრაქტიკულად ულტიმატუმია, ესე ჩაითვალოს. 15 ნოემბრამდე თუ არ აღძრავს საქმეს აი ამ მოღალატეების წინააღმდეგ, ჩვენ ახალგაზრდობა შევეცდებით კანონიერი გზით გავაკეთოთ, თუ აი ეს პროცესები წავმართოთ, თუმცა პასუხისგებლობას არაფერზე არ ვიღებ. დღეს გამართულ აქციას გამოეხმაურნენ ნაციონალურ მოძრაობაში.
ყველასათვის ცხადია, რომ ეს არის ხელისუფლების მხრიდან ორგანიზებული აქციები და სხვა არანაირი მოტივაცია ამ ადამიანებს არ გააჩნიათ, გარდა იმისა, რომ ხელისუფლების სიახლოვეს არიან და გარდა იმისა, რომ მათი მოძრაობები დაფინანსებული არის აგრეთვე ხელისუფლების მხრიდან. აქცია გამართა ბათუმში მდებარე ნაციონალური მოძრაობის ოფისთანაც. მას პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლებული პირები მართავდნენ. ადგილი ჰქონდა ფიზიკურ დაპირისპირებასაც. ვითარება სამართალდამცველების მისვლამდე განიმუხტა. ჩვენ ყველანაირი გზით, ყველანაირი კანონიერი გზით შევეცდებით, რომ ხელი აღუდგეთ წინ ამ მათ მიერ პროვოკაციულ ასეთ განზრახვებს. ჩვენ არ დაუშვებთ ნაციონალურ მოძრაობას დაბრუნებას ხელისუფლებაში, ჩვენ არ დაუშვებთ სისხლიანი წარსულის დაბრუნებას ჩვენს ქვეყანაში და ყველა კანონიერი გზით საქართველოს მოქალაქეები აღუდგებით ამ პროვოკაციას. მას შემდეგ, რაც რაღაცა თავისი ამბავი მოითავეს, ესე რომ ვთქვა და სამი წუთი მათი აქცია აგრძელდა, საპასუხო კომენტარებს წერდი ჟურნალისტებთან, მათი მხრიდან წამოვიდა გინება რაღაცა ახალგაზრდა ბიჭების მიმართ, ნაციონალურ მოძრაობის წევრებს მიმართ და ამან გამოიწვია ეს დაძაბულობა, რაც მოხდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი სექტემბრისთვის, ასევე 2014 წლის 9-თვის დანაშაულის სტატისტიკა გამოაქვეყნა. უცხების მტკიცებით, გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით სექტემბრის თვეში დანაშაული 12.5%-ით შემცირდა. იანვრიდან სექტემბრამდე პერიოდში კი კლებამ 16.5%-ი შეადგინა. თუ შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ სტატისტიკურ მონაცემებს ვენდობით და მათ მიერ წინა ჯერზე გამოქვეყნებულ ციფრებსაც დავეყრდნობით, გამოდის, რომ 2012 წლის შემდეგ ქვეყანაში ყოველწლიურად კრიმინალი 10-დან 15%-ამდე იკლებდა, ხოლო გახსნის მაჩვენებელი მკვეთრად იზრდებოდა. რამდენად ზუსტია შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკა? მართველ გუნდში ამ ციფრებს ენდობიან და ამაყობენ კიდეც ალექსანდრე ჭიკაიძის მიღწევებით. საპარლამენტო უმცირესობაში კი ამბობენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ცდილობს კრიმინალის რაოდენობა ხელოვნურად ფურცელზე შეამციროს, რეალობა კი საპირისპიროა. აღსანიშნავია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო რამდენიმე თვის წინ დაიწყო კრიმინალის შედარებით დეტალური სტატისტიკის გამოქვეყნება. 2012 წლის მარტის შემდეგ უცხებმა მხოლოდ ზოგად ციფრებს აქვეყნებდა, მედიას კი მათი კონკრეტულ ფაქტებთან შედარების საშუალება არ ჰქონდა. არავით არის საფუძველი იმისა, რომ ამ სტატისტიკის სამდეობაში ეჭვი შევიტანოთ, მე არ მაქვს და არც მომისმენია რაიმე ლოგიკური საფუძველი, გარდა უბრალოდ დაჩემებისა, რომ ეს არ იქნება სწორი. მაგრამ რატო არ იქნება სწორი? ვინმემ დადო უფრო კვალიფიციურად, უფრო მაღალ მეცნიერულ დონეზე დამუშავებული სტატისტიკა და შედარდა? ხა უბრალოდ ვიღაცის სურვილი, რომ იცით, რა ეს არ არის სწორი, ნამდვილად არის არასერიოზული. წინა წლებში, როდესაც სტატისტიკა პრაქტიკულად არ ქვეყნდებოდა და ამის გაშუქება არ ხდებოდა, იმიტომ რომ ამაზეც ხატყობს ის მაგალითები, რომელზეც ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ, როდესაც ხდებოდა დანაშაული და შემდგომ ამისი გაშუქების პროცენტულობა ძალიან იყო დაბალი, რა თქმა უნდა, ეს სახეზია და დღეს რეალურად არაფერი არ იმალება. ჩვენ არ ვჯერავს შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკის, ჩვენი აზრით სტატისტიკას სინაყალბებენ და არა მხოლოდ კრიმინალის სტატისტიკას, ბევრ სხვა სტატისტიკასაც აყალბებენ. კრიმინალი ქვეყანაში არის გაზდილი, არის მნიშვნელოვნად გაზდილი და ამას გზნობს თითოეული მოქალაქე. ის, რომ სტატისტიკის გაყალბებით არის დაკავებული შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეს დადასტურდა მაგალითად გასული წლის გაზაფხულზე, როცა ნეთ გაზეთმა გამოიჭირა შსს სტატისტიკის გაყალბებაში. ჩვენ არ გვაქვს შესაძლებლობა სათანადო კვლევა და სუდომა ამ ინფორმაციაზე, ისე რომ შეგვეძლოს ვთქვათ, ვეთანხმებით თუ არ ვეთანხმებით. თუნდაც არ იყოს გაზრდილი ის შემთხვევები, რაც ბოლო პერიოდში ფიქსირდება დანაშაულთა მიმართებაში, ცალსახად მიუთითებს იმას, რომ სამართალდამცავი ორგანოები ვალდებულნი არიან უფრო ეფექტურად იმოქმედონ. ამ ეტაპზე ნამდვილად რთულია რაიმე შეფასებების გაკეთება, იმიტომ რომ ალტერნატიული სტატისტიკის წარმოება არც ერთი უწყების მიერ არ წარმოებს. ერთი რამ არის ცხადი, რომ ქალთა მიმართ ძალადობა არის საკმაოდ გახშირებული. ჩვენ გამოთხოვილი გვაქვს ინფორმაცია, სტატისტიკური ინფორმაცია ქალთა მიმართ და ოჯახური ძალადობის ტენდენციების თაობაზე, ჩვენი მოსაზრებით ეს. ფოკუსი რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდება ეთერში. ის მთავარი თემებით ფოკუსი კვლავ პირდაპირ ეთერშია. ხმაურიანი განხილვა იურიდიული კომიტეტის ხდომაზე, პერსონალურ მონაცემებზე, წვდომის გასაღების შესახებ, კანონპროექტის განხილვა შესაძლოა მომავალი წლის გაზაფხულამდე გადაიდოს. დეპუტატ ჩალვა შავგულიძის ინიციატივას არეთანხმებიან არასამთავრობო ორგანიზაციები და პრეზიდენტს კანონპროექტზე ვეტოს დადებას თხოვენ. ვადების გადაწევას არეთანხმება უმრავლესობის ზოგიერთი დეპუტატი და ფრაქციაც. წინააღმდეგია სახალხო დამცველიც. საკითხი დათმობდა თუ არა პერსონალურ მონაცემებზე წვდომის გასაღებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. ცენტრალური თემა იყო მოსმენებთან დაკავშირებული კანონპროექტის განხილვისას. მაშინ ეს საკითხი ღიად დარჩა.
პერსონალურ მონაცემებზე წვდომის გასაღებთან დაკავშირებული პროექტის მომზადების საბოლოოა და შესაძლოა შეიცვალოს და არა 1 ნოემბერი, არამედ 2015 წლის 1 აპრილი გახდეს. საკანონმდებლო ინიციატივის ავტორი იურიდიულ საკითხთა კომიტეტის წევრი შალვა შავგულიძეა. მისი განმარტებით ეგრეთ წოდებული გასაღების თემაზე შექმნილი სამუშაო ჯგუფის საქმიანობა საკანონმდებლო ინიციატივის ჩამოყალიბებისთვის საკმარისი არაა და საბოლოო გადაწყვეტილებისთვის უფრო მეტი დროა საჭირო. შავგულიძის ინიციატივა დღეს კომიტეტის ხდომაზე განიხილეს, სადაც ის არასამთავრობო ორგანიზაციებიც მონაწილეობდნენ, რომლებიც ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონში ცვლილებებზე მუშაობდნენ. ისინი შავგულიძის ინიციატივას არ ეთანხმებიან და მას გაუგებარს უწოდებენ. ეს ჯგუფი დაახლოებით თვეზე მეტია საერთოდ არ ყოფილა მოწვეული. მიუხედავად იმისა, რომ იდეების დონეზე არსებობდა და ბოლოს საკანონმდებლო პროექტიც იქნა შედგენილი სამუშაო ჯგუფის წევრების მიერ, მისი განხილვა რეალურად არ მოხდა და ამ ვითარებაში ჩვენ ვხედავთ ამ პროცესის გადავადებას, რაც ნიშნავს იმას, რომ სანამ ეს გადავადება მოხდება მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, შინაგან საქმეთა სამინისტროს ექნება წვდომა ისევ იმ ფორმით, რა ფორმითაც დღემდე აქვს. საკითხის განხილვა პარლამენტში ხმაურიანად მიმდინარეობდა. არასამთავრობო ორგანიზაციების პრეტენზია ეხებოდა იმასაც, რომ სამუშაო ჯგუფი ბოლო ერთი თვეა არ შეკრებილა. შესაბამისად, მათი ინიციატივა ცვლილებებთან დაკავშირებით არ განხილულა. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ვახტან ხმალაძის პოზიცია კი ის იყო, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს კანონპროექტის წარმოდგენა სამუშაო ჯგუფის შეხვედრის გარეშეც შეეძლოთ. ეს იდეა, რომ კანონპროექტის სახემდე მივიდეს საჭიროებს დამუშავებას. ჩვენ არ ვთქვით გუშინ, რომ გვაქვს კანონპროექტი მომზადებული. ჩვენ ამბობდით, რომ თქვენ გაქვთ მზა პოზიცია და როდესაც არა დამამთავრე, ეხლა მარტო თქვენ თუ გინდა ელაპარაკოთ, მაშინ შეგვიძლია სხვაგან ელაპარაკოთ. ეხლა თუ მეკითხებით, უნდა მომისმინოთ, ხო? ესეთ თონით უმელაპარაკეთ ძაან. არა, ამიტომ უნდა მომისმინოთ. არა, ამიტომ ესეთ თონით უმელაპარაკეთ ძაან. უნდა მოისმინოთ პასუხი. მაგრამ კითხვაც დაიგეთ სწორედ. თქვენ თქვით, მათ თქმევინეთ, ეხლა არა მაგამდე ინდრო. თქვენ თქვით თქვენ თქვით, რომ გაქვთ მზა პოზიცია და მე გუშინ ვიკითხე, კი მაგრამ სად არის ფურცელზე დაწერილი? ჩვენებაზე არის მართლა ახლა საუბარი. მაშინ 5 წუთი იქნება შეცვენება გავაკეთო და ამობეჭდავთ და გაჩვენებ. ხო, არა ბატონო. ამ შემთხვევაში გუშინ არ არსებობდა. ბაბადიო, ერთი თვის განმავლობაში კომისია არ შეკრებილა, შესაბამისად კომისიის წევრებს ჩვენ არ ქონია საშუალება სამუშაოზე. კი ბატონო, სამუშაო ჯგუფი, ჩვენ არ ქონია შესაძლებლობა სამუშაო ჯგუფის წევრებს, რომ წარმოგვედგინათ ჩვენი წინადადებები. და ჩვენი წინადადებები. ბაბადიო, ერთი წუთი რა. მოდი, ყველაფერზე ვილაპარაკოთ. გულწრფელა და სწორა. არა, სწორა დილაპარაკე. მოიცად, ვაპატიეთ, ვითქვა რომ არა, სათწერია რომ სამუშაო ჯგუფის წევრებმა თავისი წინადადებები უნდა წარმოადგინონ სამუშაო ჯგუფის ხდომაზე. არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ შემოთავაზებული კანონპროექტი ორი გასაგების პრინციპს ითვალისწინებს. პერსონალურ მონაცემებზე წვდომა უნდა ჰქონდეთ მობილურ ოპერატორებს და სასამართლოს. ისინი პრეზიდენტს მიმართავენ თხოვნით ვეტო დაადოს შალვა შავგულიძის მიერ პარლამენტისთვის შეთავაზებულ კანონპროექტს. პრეზიდენტის პოზიცია ამ საკითხზე ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ის უკვე შეხვდა შალვა შავგულიძესა და ვახტანგ ხმალაძეს. პრეზიდენტმა გამოთქვა მზადყოფნა, რომ იმ შემთხვევაში თუ იქნება არასწორი გადაწყვეტილება მიღებული, ის ვეტოს დაადებს. არ გონია რომ საჭირო იყოს და აუცილებელი ჩვენი მიმართვა პრეზიდენტს თვითონ აქვს ანალიზის უნარი და ეს ძალიან კარგად მიხვდება, რომ ამ შემთხვევაში ეს ის თემა, სადაც ვეტოს გამოყენება აბსოლუტურად რაციონალურია. დღეს იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა შალვა შავგულიძის ინიციატივას 5-2 წინააღმდეგ მხარი დაუჭირა. ინიციატივის მომხრეა დეპუტატი ზაქარია ქუცნაშვილი, ხოლო წინააღმდეგ გამოდიან საპარლამენტო უმრავლესობის წევრები ზურაბ აბაშიძე და ანი მიროტაძე. მათი განცხადებით ამ საკითხის გადაჭრა 1 ნოემბრამდე იყო შესაძლებელი. ზურაბ აბაშიძე ასევე აღნიშნავს, რომ პერსონალურ მონაცემებზე წვდომის მექანიზმებთან დაკავშირებით კანონპროექტის მომზადების ვადის 6 თვით გადაწევას მხარს არ დაუჭერს მთლიანად საპარლამენტო ფრაქცია ქართული ოცნება თავისუფალ დემოკრატები. მიუხედავად ჩემი ღრმა პატივისცემისა ავტორისადმი, ბატონი შალვა შავგულიძისადმი და ზოგადად იურიდიული კომიტეტისადმი, იმაჩნია რომ 1 ნოემბრამდე შესაძლებელი იყო ამ მნიშვნელოვანი საკითხების გადაჭრა. ჩვენი პოზიცია არის ამ შემთხვევაში თავისუფალი დემოკრატების, რომ ჩვენ ამ გადავადებას ამ ფორმით, რომელიც არის შემოთავაზ, ხარს არ დაუჭერთ. მე ვფიქრობ, რომ არის გარკვეული დეტალები, რომელიც საჭიროებს დაზუსტებას, ასევე ვფიქრობ, რომ უფრო
მეტად აქტიურად უნდა გვემუშავა მიმართულებით საკითხი, მართლა რთულია. მე ძალიან კარგად მესმის, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს პოზიცია, ასე არასამთავრობო სექტორის პოზიცია, თუმცა მეც ვეკუთვნი იმ პარლამენტარების რიცხვს, ვინც ფიქრობს, რომ აპრილამდე გადადება ამ საკითხის არ შეიძლება. სამუშაო ჯგუფმა ვერ წარმოადგინა შეჯერებული ვარიანტი, რითაც უნდა დარეგულირებულიყო ეს საკითხი. თქვენი ესწრებოდით რამხელა კამათი წარიმართა იმაზე, თქვა რატომ ვერ წარმოადგენს რა იყო ობიექტური მიზეზი და ასე და ასე შემდეგ. შესაბამისად, რახან სამუშაო ჯგუფმა ვერ წარმოადგინა შეჯერებული ვარიანტი, რამოდენიმე დღეს შედის ის ამკრძალავი ნორმა ძალაში, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს უკრძალავს ინფორმაციის მოპოვებას საკომუნიკაციო ოპერატორებისგან. ამიტომაც ქვეყნის უსაფრთხოებას და საზოგადოებრივ წესრიგს ჩვენ ვერ დავტოვებთ. ქართული ოცნება თავისუფალი დემოკრატების კიდევ ერთი წევრი ნინო გოგუაძე არ გამორიცხავს, რომ პერსონალურ მონაცემებზე წვდომის გასაღებთან დაკავშირებული პროექტის მომზადების საბოლოო ვადის გადაწევა იმ უწყებების ხისტი პოზიციის გამო მოხდა, რომლებიც ეგრეთ წოდებული გასაღების შინაგან საქმეთა სამინისტროში დატოვებას ემხრობიან. თავად გოგუაძე ამის წინააღმდეგია და მიიჩნევს, რომ გასაღები შინაგან საქმეთა სამინისტროდან აუცილებლად უნდა გამოვიდეს. შინაგან საქმეთა სამინისტროდან უნდა გავიდეს გასაღები აუცილებლად. შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა ბოლოსკენ უკვე საკმაოდ ხისტი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ გასაღები უნდა დარჩეს შინაგან საქმეთა სამინისტროში. როდესაც ხდება ასეთი ინიციატივის გატანა იურიდიული კომიტეტის მიერ ისე, რომ საერთოდ არ უმშელია ამის შესახებ კომისიას, ჩემთვის ეს მიუღებელია და მე ამას მხარს არ დაუჭირ. მაქვს გონივრული ეჭვი, რომ იმ უწყებების ხისტი პოზიციის გამო მოხდა ეს, ვინც არ ეთანხმებოდა გასაღების გატანას შინაგან საქმეთა სამინისტროდან. საქართველოს სახალხო დამცველის უჩან ანუაშვილისთვის მიუღებელია ეგრეთ წოდებული გასაღების საკითხის გადავადება. ის ხელისუფლებას მოუწოდებს კანონპროექტი ამ სახით არ მიიღონ. შავა შავგულიძის ინიციატივას პარლამენტი ხვალინდელ სესიაზე განიხილავს. გუშინდელი გამოსვლის შემდეგ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ორწლიანი საქმიანობისა და წარმატებების შესახებ დღეს კიდევ ერთხელ ისაუბრა. ამჯერად ირაკლი ღარიბაშვილის სიტყვით სოფელ დუიში საზოგადოებრივი ცენტრის გახსნის ცერემონიაზე გამოვიდა. ღონისძიებას იუსტიციის მინისტრის ესწრებოდა. ქვეყნის მასშტაბით ამ დროისთვის 12 საზოგადოებრივი ცენტრი მოქმედებს და მათი შექმნის განცხადებული მიზანი სოფლის განვითარება და ადგილობრივ თვითმართველობებში ელექტრონული მართველობის დანერგვა. ჯანდაცვის სფერო, სოფლის მეურნეობა, განათლება, ირაკლი ღარიბაშვილი თავის გამოსვლაში ამ და სხვა სფეროებს შეეხო. პრემიერს არც დღეს დავიწყებია წინა ხელისუფლების წვლილის აღნიშვნა. მაგალითად, მისი თქმით, დღეს გლეხებს სტიმული მიეცათ მაშინ, როდესაც სააკაშვილი საკუთარი ხელით აჩეხინებდა ვენახს, რაც შაჰაბასსა და ყველაზე სასტიკ დამპყრობლებს არ გაუკეთებიათ. ქვენ სახლთან ახლოს მოგემსახურებიან და მიიღებთ ყველა სახელმწიფო სერვისს. თქვენ ისარგებლებთ დაახლოებით 200-მდე სერვისით, ეს არის ყველაზე მეტად მოთხოვნადი სერვისები და მოსახურება უცებ იქნება ხარისხიანი. აქვე ცენტრის შენობაში განთავსდება ბანკებიც, რაც ასევე შეხავათი იქნება მოსახლეობისთვის. რა ურჩევნია მოსახლეობას 300 მილიონიანი უფუნქციო არაეკონომიურ პარლამენტის შენობა ქუთაისში, თუ ეს სოფლის დახმარების პროგრამები? მოსახლეობას მიეცა იმედი, მეგობრებო. რწმენა მიეცა, იმიტომ რომ ხედავენ, რომ დაფასდა მათი შრომა. მას აღარ ეშინია ყურძნის მოყვანის, ვენახის გაშენების. მაშინ როცა სააკაშვილი პირდაპირ ავალებდა, რომ გაეჯეხა გლეხს, ქართველ გლეხს, ეს შაჰაბას არ გაუკეთებია ასეთი, ყველაზე სასტიკ დამპყრობლებს არ გაუკეთებს ასეთი რაღაც, რაც მან გააკეთა. ქართველ გლეხს გააჩეხინა საკუთარი ხელით ვენახი. და ჩვენ 4000 ჰექტარი გავაშენებინით. და კიდევ უფრო მეც გავაკეთებთ, მეკვირდებით. პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი კი ოფიციალური ვიზიტით ბელგიის სამეფოში იმყოფება. უსუფაშვილი ქვეყნის ვიცე-პრემიერსა და საგარეო საქმეთა საგარეო ვაჭრობისა და ევროპის საქმეთა მინისტრს, ასევე ბელგიის ფედერალური პარლამენტის წარმომადგენელთა პალატის თავმჯდომარე შეხვდა. მხარეებმა საქართველოს მიერ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის შემდგომი ნაბიჯები განიხილეს, ასევე ისაუბრეს რუსეთსა და ოკუპირებულ აფხაზეთს შორის მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შეთანხმებაზე, უსაფრთხოების საკითხებზე, უკრაინის
კრიზისსა და მთლიანად რეგიონში არსებულ ვითარებაზე. დღესვე პარლამენტის თავმჯდომარე, ევროპის კომისიის თავმჯდომარის ჟოზე მანუელ ბარუზოსადმი მიძღვნილ გამოსამშვიდობებელ ცერემონიას დაესწრო. შეგახსენებთ, რომ ბელგიის სამეფოში ოფიციალური ვიზიტით პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი უნდა გამგზავრებული იყო. ვიზიტის ჩაშლის მიზეზად ქართულმა მხარემ 28 ოქტომბერს დღეს დანიშნული უშიშროების საბჭოს ხდომა დაასახელა. Belgia, როგორც ევროკავშირის წევრი, სრულად იზიარებს ჩვენს პოზიციებს, ხარს უჭერს საქართველოს ევრო ინტეგრაციას და ვერავითარ შემთხვევაში ვერ გაიზიარებს იმ მიდგომას, რაც რუსეთმა გამოხატა ამ ბოლო ხელშეკრულების პროექტით. ჩვენ ქონდა დისკუსია ამ რეგიონში მდგომარეობასთან დაკავშირებით, ასევე ვიმსჯელეთ, შეგვიძლია თუ არა რომ გავაკეთოთ მეტი საქართველოს ხელისუფლების მხარდასაჭერად. ჩვენ ამ მხარდაჭერის გამოხატვა ორმხრივი ურთიერთობებით ვცადეთ, რომლებიც აუცილებლად გამომჯობესდება. აუცილებელია გარკვეული სახის ზეწოლა რუსეთზე, რასაც შესაძლოა თვეები დასჭირდეს. უმჯობესი იქნება ამ ზეწოლის გაძლიერება, რადგან უკვე ნახეთ ყირიმსა და აღმოსავლეთ უკრაინაში განვითარებული მოვლენები. როგორც ხედავთ, მრავალი ახალი პრობლემა გამოჩნდა ამ რეგიონში. ზუგდიდში აფხაზეთის ლეგიტიმური ხელისუფლების შენობა აფეთქდა. შენობაში სამეგრელოს სახელმწიფო უშიშროების სამსახურის სუსის ადმინისტრაციაც იყო განთავსებული. აფეთქების შედეგად სახელმწიფო უშიშროების სამსახურის სპეციალური ღონისძიებების მთავარი სამმართველოს მეორე განყოფილების უფროსი ზვიად ლაგვილავა დაიღუპა. 32 წლის მამაკაცის გრევის შედეგად ჩამოვარდნილი სინკარის ქვეშ მოხვა. წინასწარი ინფორმაციით უბედური შემთხვევა წყლის გამაცხელებელი აბზის აფეთქებამ გამოიწვია. მომხდარი შესახებ დამატებითი დეტალები ექსპერტიზ ის დასკვნის შემდეგ გახდება ცნობილი. ტერიტორიიდან რამდენიმე მეტრში შინაგან საქმეთა სამინისტროს 200 კაციანი სპეცდანიშნულების რაზმის ყაზარმაც მდებარეობს. და დღეს სხვა ამბები, თბილისობის დღესასწაულის ფარგლებში უგულავას ინიციატივით დაფუძნებულმა არასამთავრობო ორგანიზაციამ კინოთეატრ რუსთაველში 28 ოქტომბერს სოციალურად დაუცველ და მრავალშვილიანი ოჯახის ბავშვებს უმასპინძლა. ორგანიზაციის წარმომადგენლები ბავშვებს კინოსეანსის დაწყებამდე ტკბილეულით გაუმასპინძლნენ. თანადგომის ცენტრი ბავშვებს 29 ოქტომბერსაც უმასპინძლებს. მსგავს საქველმოქმედო აქციებს ორგანიზაცია სამომავლოდაც გეგმავს. მართაც არჩეულებრივი შეგზნება, თუმცა ერთი დღით მაინც ამონებო მივანიჭოთ ამ ბავშვებს და ჩვენი ორგანიზაცია ხშირად მოაწყოს ესეთ ღონისძიებებს და მადლობა რუსთაველის კინოთეატრ თანადგომისთვის. უკრაინაში კი ხმის დათვლის პროცესი გრძელდება და შესაბამისად უფრო და უფრო ზუსტი მონაცემები ვრცელდება არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით. ხმათა 80%-ის დათვლის შედეგად პირველ ადგილზე სახალხო ფრონტია, უკრაინის პრემიერ-მინისტრის პარტია, რომელსაც პრეზიდენტ პოროშენკოს ბლოკი მოსდევს. შედეგების დათვლის პარალელურად პოლიტიკურმა პარტიებმა უკვე დაიწყეს მოლაპარაკებები კოალიციების ფორმირებასთან დაკავშირებით. დასავლური ორიენტაციის პოლიტიკოსები ერთად აპირებენ რადაში ბრძოლის დაწყებას. უკრაინაში ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებზე მიცემული ხმების დათვლა გრძელდება. ბიულეტენების 80%-ის დათვლის შედეგად 31.94%-ით კვლავ პრემიერ იაცენიუკის სახალხო ფრონტი ლიდერობს. მას ოდნავ ჩამორჩება პრეზიდენტ პოროშენკოს ბლოკი 31.6%-ით. რადაში ასევე გადიან გაერთიანება სამოპომიჩი, ოპოზიციური ბლოკი და ბატკივშინა. სახალხო ფრონტი აცხადებს, რომ ყველა დემოკრატიულ ძალას კოალიციის ფორმირების თაობაზე მოლაპარაკებებს თავაზობს. 5%-იან ბარიერს ვერ ლახავს მაიდანის ერთ-ერთი ლიდერის, ოლეგ ტიახნიბოკის ნაციონალისტური პარტია სვობოდა, რომელმაც ხმების მხოლოდ 4.71%-ი მოაგროვა. თუმცა პარტიის ლიდერები აცხადებენ, რომ საბოლოო ჯამში პარტია ბარიერს გადალახავს. ევტოს დამკვირვებლების მსგავსად ევროპარლამენტის დელეგაციის წევრებმაც ჩატარებული არჩევნების საერთო ჯამში სამართლიანად შეაფასეს. On a technical level there are რასაკვირველია, ტექნიკური თვალსაზრისით რაღაც გაუმჯობესება აუცილებელია. ეს ეხება როგორც საკანონმდებლო ბაზას, კამპანიის ტექნოლოგიასა და მედიის საქმიანობას, მაგრამ ჩვენი საერთო შტაბი ჭდილება დადებითია. ფიქრობ, უკრაინელმა ხალხმა მაიდანის შემდეგ საკუთარ ორიენტაციად ევროპა აირჩია. უკრაინელმა ხალხმა ხმა მშვიდობას მისცა. არჩევნების წარმატებით ჩატარებას უკრაინას შეერთებული შტატების პრეზიდენტმა მიულოცა. ბარაკ ობამამ მადლობა გადაუხადა უკრაინის ხელისუფლებას, რომ რთულ პირობებში შეძლო კამპანიისა და არჩევნების ჩატარება, რომლებიც საერთაშორისო ორგანიზაციებმა დადებითად შეაფასეს, და ამერიკამ მზადა მხარი დაუჭიროს უკრაინელი ხალხის არჩევანს და ქვეყანაში შემდგომი დემოკრატიული რეფორმების განხორციელებას. ობამამ მოუწოდა რუსეთს ხელი შეუწყოს აღმოსავლეთ უკრაინის ოლქებში 7 დეკემბრისთვის დაგეგმილი ადგილობრივი არჩევნების ჩატარებას.
რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა, რომელმაც განაცხადა, რომ უკრაინის არჩევნებს აღიარებს, ასევე აღნიშნა, რომ მოსკოვი ცნობს იმ არჩევნების შედეგებსაც, რომლებიც სეპარატისტების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე გაიმართება. Არჩევნები, რომელიც უნდა ჩატარდეს ლუგანსკისა და დონეცკის თვითგამოცხადებულ რესპუბლიკებში, ძალიან მნიშვნელოვანია მათი ხელისუფლების ლეგიტიმაციისთვის. ჩვენ ამ არჩევნებს მინსკის შეთანხმების მნიშვნელოვან ნაწილად განვიხილავთ. ჩვენ ველით, რომ ეს არჩევნები გაიმართება და ჩვენ მათ შედეგებს ვაღიარებთ. იმედი გვაქვს, ხმის მიცემა თავისუფალი იქნება და გარედან პროცესებში ჩარევას არავინ შეეცდება. ლავროვს არ დაუკონკრეტებია, რომელ არჩევნებზე საუბრობდა. სეპარატისტების საკუთარი არჩევნების ჩატარებას 2 ნოემბერს აპირებენ. უკრაინის პრეზიდენტის გადაწყვეტილებით კი ადგილობრივი ხელისუფლების ლეგიტიმური არჩევნები 7 დეკემბრისთვის დაინიშნა. ნატოს გენერალურმა მდივანმა რუსეთს მოუწოდა უკრაინის დესტაბილიზაცია შეწყვიტოს და მისი საზღვრებიდან ჯარები გაიყვანოს. იენს სტოლტენბერგმა მოსკოვს მოუწოდა პატივისცეს უკრაინის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. მისი თქმით, ალიანსი რუსეთთან დიალოგზე და თანამშრომლობაზე უარს არ ამბობს, თუმცა მოსკოვმა ფუნდამენტურ პრინციპებს პატივი უნდა სცეს. ვლადიმირ პუტინის რეიტინგი კი უკრაინაში კრიზისის დაწყების შემდეგ პირველად შემცირდა. ნევადა ცენტრის მონაცემებით, საპრეზიდენტო არჩევნებზე პუტინისთვის ხმის მიცემის სურვილი სექტემბრის თვეში გამოკითხულთა 49%-მა გამოთქვა. მაშინ, როდესაც აგვისტოში მის მხარდამჭერთა რიცხვი 57% შეადგენდა. ამავე დროს პუტინის პოპულარობა იმ გამოკითხულებს შორის, ვინც საკუთარი არჩევანი დააფიქსირა, 83% შეადგინა, რაც წინანდელ მაჩვენებელზე 4%-ით ნაკლებია. ნევადა ცენტრის დირექტორ მოადგილე ალექსეი გრაჟდანინკი აცხადებს, რომ რეიტინგი მუდმივად პიკზე ვერ იქნება და მისი დაცემა ბუნებრივია, თუმცა რეიტინგის კლების მდგრა ტენდენციაზე საუბარი ჯერ ნაადრევია. აზერბაიჯანისა და სომხეთის პრეზიდენტები ერთმანეთს პარიზში შეხვდნენ. მოლაპარაკება ყარაბაღის კონფლიქტის მოგვარების მინსკის ჯგუფის ფარგლებში გაიმართა. მანამდე სერგსაქსის სარგსიანს და ილჰამ ალიევს ცალ-ცალკე საფრანგეთის პრეზიდენტი ფრანსუა ოლანდი შეხვდა. ამ შეხვედრაზე მხარები უგზო-უკვლოდ დაკარგულთა შესახებ მონაცემების გაცვლაზე შეთანხმდნენ. ელისეს სასახლის ოფიციალური ცნობის თანახმად, საფრანგეთის პრეზიდენტმა დაპირისპირებულ მხარეებს შორის საშუამავლო მისია საკუთარ თავზე პირადად აიღო და პრეზიდენტების პირდაპირი დიალოგის განახლებას შეუწყო ხელი. მხარემმა ხაზი გაუსვეს იმას, რომ კონფლიქტის მშვიდობიან დარეგულირებას ალტერნატივა არ აქვს. ლიტვის კლაიპედის პორტში გემი ინდეპენდენსში შევიდა, რომელმაც ახალაშენებულ ტერმინალში თხევადი გაზის პირველი პარტია ჩაიტანა. ხომალდის დახვედრის საზეიმო ცერემონიაში მონაწილეობა ლიტვის ხელისუფლების, ასევე ევროკავშირის წარმომადგენლებმა მიიღეს. როგორც თავის გამოსვლაში ლიტვის პრეზიდენტმა დალია გრობაუსკაიტემ განაცხადა, ამიერიდან ვერავინ უკარნახებს ქვეყანას გაზის ფასებს და მის მოსყიდვას ვეღარ შეეცდება. მისი თქმით, ლიტვამ პირველმა ბალტიის ქვეყნებიდან თხევადი გაზის ტერმინალი დამოუკიდებლად ააშენა, რომელიც მთელი რეგიონის ენერგეტიკული უსაფრთხოების გარანტი იქნება. ტერმინალის მშენებლობა 3.5 წელი გაგრძელდა. ამით დღევანდელი ფოკუსი დასრულებულია. ჩვენ ხვალ დაგიბრუნდებით. კარგად ბრუნდებოდეთ.